გესალმებით ბატონო სოსო, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით, ძალიან მაყურებელს. საინტერესოა რა საფუძველი არსებობს იმისთვის, რომ მუსტაფა იმრე ჩაბუგს მიეცეს ტოლვილის სტატუსი. უპირველეს ყოვლისა უნდა თქვა, რომ არ ეხილება ამჟამად მუსტაფა იმრე ჩაბუგის ტოლვილის სტატუსის მინიჭების საკითხი. ეს საკითხი არის უკვე ამოწურული. თავად მუსტაფა იმრე ჩაბუგი დაკავებული იქნა 24 მაისს. ასე ფარდა საექსტრადიციო პატიმრობა, ჩვენი კანონმდებლობის თანახმად საექსტრადიციო პატიმრობა შეიძლება გაგრძელდეს მაქსიმუმ 9 თვემდე და ეს 9 თვე იწურება 24 თებერვალს. თავდაპირველად მიმართეთ სტოლისა და განსახლების სამინისტროს მუსტაფა ევრე ჩაბუქისათვის და მისი ოჯახის წევრებისათვის სტოლულის სტატუსის მინიჭების თაობაზე. სამინისტრომ ჩვენ წარუდგინეთ სამინისტროს მთელი რიგი პირწმულები დაახლოებით 650 გვერდზე, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციების დასკვნები, რომლებიც შეეხებოდა როგორც ბატონ ჩაბუქს, ისე ზოგადად თურქეთის შეხვედრის ვითარებას ადამიანის უფლებათა სფეროში, მუნძიმის ვითარებას. თუმცა სამინისტრომ არ გაითვალისწინა და უარი უთხრა ბატონ ჩაბუქს და მისი ოჯახის წევრებს. არ გადადგა ჩვენ თვითონ წინა პოლიტიკური მოსაზრების გამო. შემდეგ ეს ყველაფერი იქნა გასაჩივრებული ჯერ თბილისის საქალაქო სასამართლოში, შემდეგ სააპელაციო სასამართლოში და უნდა ვთქვა, რომ არცერთი ჩვენი მტკიცებულება არა თუ ასე ვთქვათ განხილვა, რაც საერთოდ ნახსენებიც კი არა. ბატონო, თქვენ ახსენეთ, რომ 24 თებერვალს გადის წინასწარი პატიმრობის ვადა, თუ არის იმის შესაძლებლობა, რომ 9 თვიანი ვადის გასვლის შემდეგ მუსტაფა იმრე ჩაბუქი განთავისუფლონ პატიმრობისგან და თუ არსებობს რაიმე სხვა მექანიზმები, რომ მოხდეს ამ ადამიანის დაცვა და რომ იყოს თავისუფლებას და არ მოხდეს, როგორც თქვენ ამბობთ, ძალიან ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია, რომ თურქეთში გადაცემის შემთხვევაში მას არა ადამიანურ პირობებში შეიძლება მოუწიოს ყოფნა. დიახ, ამჟამად გვაქვს შემდეგი ვითარება. პროკურატურა მიმართა სასამართლოს, რათა მიიღოს ნებართვა და დაშვებული იქნეს მუსტაფა იმრე ჩაბუქის ექსტრადიცია. და სწორედ ეს საკითხი იხილებოდა დღეს. დააყენა პროკურატურამ შუამდგომლობა, ჩვენი აზრით დაუსაბუთებელი. ნაიდან მასი იგნორირებული არის მთელი რიგი ფაქტები, წკიცებულებები, დასკვნები, რომელიც არსებობს ამ საქმეზე, მათ შორის ევროკავშირის, ევროსაბჭოს, გაეროს სპეციალური მოხსენებლის, ადამიანის უფლებათა კომისრის, უამრავი არასამთავრობო საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციის, ასევე საქართველოს სახალხო დამცველის ორი რეკომენდაცია არსებობს ამ საკითხთან დაკავშირებით, ერთი ტოლის სტატუსზე, დღესავე უკვე გასცა რეკომენდაცია სახალხო დაცვის სასამართლოს მეგობრის დასკვნა უკვე ექსტრადიციის საკითხთან დაკავშირებით. აქედან გამომდინარე, ამ საქმე მიიღო ძალზე ფართო რეზონანსი. ორი დღის წინ ევროპარლამენტის 4 წევრმა გააკეთა ერთობლივი განცხადება ამ ექსტრადიციის დაუშვებლობასთან დაკავშირებით და ზოგადად აქ დგას ორი ღირებულება, ესე იგი ერთი გახლავთ ადამიანის ბედი, რომელიც არის სრულიად უდანაშაულო და ემუქრება მას მეორე ქვეყანაში ექსტრადირების შემთხვევაში გარდაუვალი წამება და არა ადამიანურ მოყვება და მეორე ეს გახლავთ თურქეთს საქართველოს ასევე საინტერესოა. ჩვენ ვიცით ევროპელი პოლიტიკოსების აზრი, რომ ისინი ითხოვენ იმრე ჩაბუქის განთავისუფლებას, ასევე ვიცით თურქეთის პოზიცია, რომ ისინი ითხოვენ გადაცემას. თქვენი აზრით, საით შეიძლება გადაიწონოს ქართული პოლიტიკური ისტებლიშმენტის გადაწყვეტილება და ვისთვის, ვისკენ უფრო გადაიხრება, თურქეთთან ურთიერთობის არ გაფუჭებისკენ თუ ევროპული პოლიტიკოსებისკენ? დღემდე სულად ნათელი იყო, რომ საქართველოს ხელისუფლება უპირატესობას ანიჭებდა თურქეთთან ურთიერთობის, ასე ვთქვათ, შენარჩუნებას და ის იგნორირებას უწევდა ჩვენს მიერ ჩამოთვლილ დასკვნებს, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების პოზიციას ამ საკითხთან დაკავშირებით. მაგრამ დღევანდელ დღეს თვითობრივად შეიცვალა გარკვეული რამ, როგორც ხედავ, ესე იგი საქართველოს ხელისუფლება რეალურად დაფიქრდა, ასე ფიქრობდა, იმასთან დაკავშირებით, თუ რა მოელის, როგორი სანქციები მოელის საქართველოს ამ ესტრადისის განხორციელების შემთხვევაში. აი, ეს არის სწორედ პროცესის გადადების ჩემი აზრით მთავარი მიზეზი,
ესე იგი 19 თებერვალს გადაიდო პროცესი, თუ 19 თებერვალზე დასრულდება ეს პროცესი და დაკავშირდება პროკურატურის შემოგვლობაც 7 დღის ვადაში შეგვიძლია გავასაჩიროთ 24 თებერვალს მუსტაფა ხეებრეჭაპუგი ყველა შემთხვევაში გათავისუფლდება საექსტრადიციო პატიმრობიდან, ვიდრედაც ხართვე გაგაგზელებას აღარ ითვალისწინებს და თუ სასამართლო დააკმაყოფილეს პროკურატურის შემოგვლობაც 7 დღის ვადაში გასაჩიროდება ეს საქართველოს უზენაეს სასამართლოში. პარალელურად ვაპირებთ მიმართოთ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს, სასამართლოს რეგლამენტის 29-ე მუხლის შესაბამისად მოითხოვთ ექსტრადიციის შეჩერებას და ფიქრობთ, რომ ეს იქნება პრეცედენტი აი ამგვარი ტიპის საქმეებზე. დამატებით უნდა აღვნიშნოთ, რომ ვენეციის კომისია არის განხილული თურქეთის სისტემატიკის კოდექსის 314-ე მუხლით და მიცემული აქვს უნკაცრესი შეფასება 2016 წელს. ზოგადად ნათქვამი აქვს თავის დასკვნაში, რომ ეს მუხლი მასიურად გამოიყენება პოლიტიკური მოწინააღმდეგეების დევნისათვის. მუსტაფა ხევრიჩაბუკის ოჯახი საქართველოს ხელისუფლების მიერ ჩართული არის დაცვის სპეციალურ პროგრამაში სწორედ იმის გამო, რომ მათ არსებობდა რეალური ბუქარა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასეთა გამომდინარე საქართველოს ხელისუფლებამ, მათ შორის სასამართლომაც, უნდა მიიღოს ობიექტური და სწორი გადაწყვეტილება იმისათვის, რომ არ შეიძლებაოს საქართველოს გაერთიანებული ავტორიტეტი. ბატონო სასო, და საუბრის ბოლოს კითხავს, თუ კი მაინც არ მოხდება ესეთი თქვენთვის სასურველი შედეგის მიღწევა და მაინც გადასცემენ თურქეთს, როგორ ფიქრობთ, შეფასება როგორ იქნება? ეს იქნება პოლიტიკური ნაბიჯი, საერთაშორისო ორგანიზაციები როგორ შეხედავენ ამ ფაქტს თქვენი აზრით? ჩვენ ბოლომდე ვიბრძოლებთ ხადია იმისათვის, რომ არ მოხდეს გადაცემა, როგორც გითხარით უკვე მომზადებული გვაქვს შუამდგომლობა ახალგაზრდა იურისტთა კავშირის თან ერთად, რომ გავასაჩიროთ ეს უარყოფითი გადაწყვეტილების შემთხვევაში გასაჭირებული იქნეს ევროპის სასამართლოში ეს ყველაფერი. ასევე 21 მარტს სამთავრობო ორგანიზაცია მიმართა საქართველოს პრეზიდენტს მუსტაფა ხევრიჩაბუკისთვის მოქალაქეობის მინიჭების თაობაზე. თუ ერთ-ერთი ეს ჩვენი ნაბიჯი არ გამოდგა წარმატებული, მუსტაფა ხევრიჩაბუკი საერთაშორისო კანონმდებლობისა და საქართველოს ფედერაციის საწინააღმდეგოდ გადაეცა თურქეთს საქციები. საინტერესოა ბოლო კითხვასაც დაგისმევთ და დაგემშვიდობებით. თუ გადასცა თურქეთის ხელისუფლებას ჩვენმა ხელისუფლებამ მუსტაფა ემრეჩაბუკი, საინტერესოა თუ არსებობს შემდეგ იმის შანსი, რომ ევროპის სასამართლომ მიიღოს გადაწყვეტილება და თურქეთიდან უკვე იყოს განთავისუფლებული ის პატიმრობიდან. თუ არის ამის მინიმალური შანსი, ასეთი რამე არ ხდება, არსებობს პრეცედენტები, როდესაც თვითონ სახელმწიფო ისჯება, ამ შემთხვევაში საქართველო ევროსასამართლოს გადაწყვეტილებით გადამცემი სახელმწიფო, თუ ხოლო თუ იქ დაასაკვირველია, თუ დაირღვევა სასამართლოს უფლება, თუ ის ადამიანის შემა ნაწარმები დაისჯება ის სახელმწიფო, რომელიც ჩვენ გვახსოვს ასევე მუხთარლის საქმე, რომელიც დღემდე კითხვით ნიშნებს ტოვებს ჩვენი ქვეყნის მიმართ, შესაბამისად ალბათ ემრეჩაბუკის საქმეც იქნება. საქმე მაინც, ესე იგი, ასაკვირველია ეს უმძიმესი საქმე და მაგრამ მაინც მოხდა რაღაც ფარული მოქმედებების შესრულება ამ საქმეში და ფაქტობრივად გამოძიების საგანია ეს ყველაფერი, მაშინ როდესაც მუსტაფა ხევრიჩაბუკი საქმის ყველა დეტალი გრძინათლებს, უკვე არსებობს უამრავი დასკვნა, რომლებიც უშუალოდ მასაც ეხება, მათ შორის საერთაშორისო ამინისტრისა და საქართველოს სახალხო კონსულის დასკვნები. ასეთა გამომდინარე ეს კიდე უფრო მძიმე დეტალების მიტანი იქნება ჩვენი ქვეყნისათვის. გასაგები. ხელისუფლება მოიქცევა კანონით. ძალიან დიდი მადლობა ბატონ სოსო მაყურებელს. შევახსენებთ, რომ სოსო ბარათაშვილი იყო ჩვენი ჩვენთან სტუმრად სატელეფონო ხაზზე, მუსტაფა ემრეჩაბუკის ადვოკატი.